Სამშენებლო სექტორი თავისი ღმების და გამო ძალიან დიდ ენერგიულ გონებრივ და ემოციურ ბაზას ითხოვს. თუმცა ამ ყველაფერს აქვს ერთი საერთო ისეთი სახასიათო შტრიხი, რომ რასაც არ უნდა აკეთებდეს მშენებელი ქალი თავის პირად სივრცეში, პარალელურად მისი ფიქრები შესაძლოა მაინც მის სამშენებლო ობიექტებს დასტრიალებდეს. სამშენებლო სექტორი 10 წელზე მეტია, რაც ჩემი ყოველდღიურობის ნაწილია. ეს პროცესები და მნიშვნელოვანი მოვლენები, რაც ობიექტზე ხდება, აღმოაჩინე, რომ ძალიან მომწონს. მშენებელი ქალის ყოველდღიურობა ძალიან საინტერესოა, სახალისო, სტრესული, დატვირთული, როგორც ყველა მშენებლის. რისკების პრევენცია, სირთულეების გადაჭრა, განვითარება, მუდმივი ტექნოლოგიური ცვლილებები. ეს ტემპი მშენებელი ქალის ყოველდღიურობაა. სამშენებლო სექტორის მთავარი ხიბლი, ვფიქრობ, არის მისი ქარცეცხლიანი და ამავდროულად ისეთი თანმიმდევრული დინამიკა, რომელმაც შეუძლებელია არ მიიზიდოს და არ ჩაითრიოს ადამიანი, რომელიც მუდმივად სირთულეების, მრავალფეროვნების და განვითარების ძიებაშია. ჩემი აზრით, სამშენებლო სექტორში მუშაობის მთავარი უპირატესობა მუდმივი სიამაყის განცდა, როცა უყურებ დასრულებულ შენობას და იცი, რომ ის საშენებაში რაღაც წვლილი მიგიწვის. ამ სექტორში გენდერულ დისკრიმინაციას არ განვიცდი, ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდში მკვეთრად შეიცვალა მიდგომები. მე თამამად ვამბობ, რომ სამშენებლო სექტორში ქალი უფრო მეტად ასოცირდება პროფესიონალისტთან, საქმისადმი მეტ გულმოდგინეობასთან, ძობასთან, ვიდრე რაღაც გენდერულ სირთულეებთან ან წინაღობებთან. მშენებელი ყოველდღურად ძალიან ბევრ გამოწვევებს და სირთულეებს აწყდება, რადგან მშენებლობა რთული პროცესია. ხშირად მიწევს ფორს მაჟორულ სიტუაციებში მუშაობა და ცვლილებებთან უმოკლეს ვადებში მორგება. სამშენებლო სფეროს მთავარი მოტივაცია მუდმივ გამოწვევებსა და სირთულეების დაძლევაშია, რაც პირადად მე არ მეძლევს მოდუნების საშუალებას. ვაშენებთ ადამიანებისთვის, ვაშენებთ შედეგისთვის. ვაშენებთ საკუთარი თავისთვის, რადგან ეს ჩემი მთავარი მოტივაციაა. თითო აგურის დადებით ჩვენ ვაშენებთ უკეთეს მომავალს. ვაშენებთ დღეს იმისთვის, რომ საინტერესო საქმე ვაკეთო, ხვალ კი იმ კონსტრუქციული მემკვიდრეობის ჩემებური ნაწილი ვიყო.